სამის ნის განადგურება მაღალი სიზუსტით და დაზვერვა. ეს სადაზვერვა. ეს სადაზვერვა. ფრინავი თვალი და ომის მეგობარი ქართულ წაში. ეს გადაცემს გორდნებით. შეულია ეს. სადაზვერვოს შეულია ამის მარულაც. აპრილის თვეში უკვე დაიწყეს მასიურ წარმოებას. ქართულ პოლონური საბრძოლო დრონების სატესტო ფრენა და მთავრობის დაპირება ქართულ ჯარს. რამდენი მოკლედ? სამში წელიწადში 1000-1500 წელიწადში მოცულობა გვაქვს. ექსპერტების დუელი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. არანაირი დასატკიცებელი არაფერი არ გაგვაჩნია. სამხარაულის გადამოწმებული ემპათიის დასკვნა, რომელსაც იუსტიცია არენდობა. ცენტრი ემპათიის მიერ გამოტანილ დიაგნოზზე არ არის სარწმუნო და უხუა. რატომ გააჩინა დამოუკიდებელმა ექსპერტიზამ კითხვის ნიშნები? რასაც მე ვხედავ ემპათიის მოქმედებას, ეს არის ხოლმე აი მავნებლობა, პროფესიული მავნებლობა. ერთი დღე არჩევნებამდე და ბრალდებების მორიგი სერია. ჩვენ საკრებულოებში გაურიგდით გიორგი გახარიას ნიკამელიას გადაწყვეტილი. ნიკამელია სამჯერად გიორგი გახარიასთან კოალიციის შექმნაში ადანაშაულებენ. ჯობია კითხოს ადგილზე, თუ რა სარგებელი მოიტანა აღნიშნულმა კონფიგურაციამ. ორად გაყოფილი ნაციონალური მოძრაობა და თავმჯდომარეობის 4 კანდიდატი. საერთო ჯამში ამ პროცესმა რა ჩვენ მოგცა იმ შიდა პარტიული ღვევის გარდა, არის ის, რომ ყველაფერი, რაზე ჩვენ საუბრობდით, ყველაფერს უკვე თავადვე ადასტურებენ. რაელის ოპოზიციურ პარტიას არჩევნების შემდეგ. ეთერშია კურიერი 9 საათზე დავით კაკულიასთან ერთად. კონკურენტ კურიერ 9 საათზე დღეს 27 იანვარია, გიყვები დღის მთავარი ამბებისა და მოვლენების შესახებ საღამო მშვიდობისა. არ არის სარწმუნო და უტყუარი იუსტიციის უწყება ცენტრ ემპათიის მიერ მომზადებულ დასკვნას უნდობლობას უცხადებს დოკუმენტი, რომელშიც მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის ძიმე მდგომარეობაზეა საუბარი. რატი ბრეგაძის სამსახურმა სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს გადაამოწმებინა. სამხარაულის ექსპერტებს კი კოლეგების მიერ დასმული დიაგნოზების საეჭვოდ მოეჩვენათ. ცენტრ ემპათიის მიერ მომზადებული დასკვნის საფუძველზე ექსპრეზიდენტის დაცვის მხარე პატიმრის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანას ითხოვს. იუსტიციის უწყების განცხადება შეურაცხყოფების კასკადი მოყვა ცენტრ ემპათიიდან. სამხარაულის ორღობის ექსპერტიზა ასეთი სიტყვებით გამოიყენა მარიამ ჯიშკარიანმა კოლეგებზე საუბრისას. ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნას არენდობარც სააკაშვილის დედა და იმით აპელირებს, რომ ემპათიის ექსპერტების გარდა დიაგნოზების დასმაში უცხოელი სპეციალისტებიც მონაწილეობდნენ. ემპათიის მიმართ კი ემპათია არ აქვთ მართველ გუნდში. ოცნებისთვის ემპათია არაობიექტური ორგანიზაცია ეჭვის საფუძველს კი მართველ გუნდს ცენტრის მიერ გახმარებულ საქმეებზე მომზადებული დასკვნები აძლევს. ლელა ჯავახიშვილი გვეტყვის, რომელ დანაშაულებზე დადებულმა დასკვნამ გამოიწვია ეჭვები და რატომ არენდობა ხელისუფლება ცენტრ ემპათიას. ხელისუფლება ემპათიას არენდობა გახმაურებულ საქმეებზე გაკეთებული დასკვნების გამო. საუბარია გიორგი შაქარაშვილის მკვლელობასა და თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმეებზე. ორივე შემთხვევაში ცენტრის შეფასებები წინააღმდეგობაში მოდიოდა როგორც გამოძიების მკვლელობასთან, ისე მის შედეგებთან. ეს კი დამატებითი არგუმენტია ისაუბრონ ცენტრის ხელმძღვანელის მიკერძოებასა და სუბიექტურ ინტერესებზე მიხეილ სააკაშვილის საქმეშიც. დასკვნა. ასეთია ემპათიას გეგმა, რომელიც სამხარაულის ექსპერტიზაზე დამატებითი ექსპერტიზის ჩატარებას აპირებს. ცენტრის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით მათი დასკვნის შემოწმების საფუძველი იუსტიციის სამინისტროს ინტერესი გახდა. უწყებას ის ზეწოლაში ადანაშაულებს. დასკვნაზე დასკვნის მომზადების იურიდიული საფუძველი საეჭვა და მიუთითებს იუსტიციის სამინისტროს მიკერძოებულ სტატუსზე. ამგვარი მოქმედება სხვა პატიმრის შემთხვევაში ჩვენთვის უცნობია. გასტროენტეროლოგიური და ნევროლოგიური თვალსაზრისით დადგენილი დიაგნოზები მდგომარეობით შეესაბამება კლინიკა ვივა მეჩი თუ გორის ჰოსპიტალში დასმულ დიაგნოზებს. შესაბამისად მინისტრის განცხადება, როგორც მინიმუმ, არ შეესაბამება სიმართლეს. მარიამ ჯიშკარიანის დასკვნის სანდოობა იუსტიციის სამინისტრომ სამხარაულის ბიუროს ექსპერტიზით გადაამოწმა. ის, რომ ემპათიას დოკუმენტში ჩაწერილი შეფასებები სარწმუნო და უტყუარი არ არის, რატი ბრეგაძემ სპეციალურ ბრიფინგზე თქვა. თამამად უნდა ითქვას, რომ ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნის შესაბამისად გამოტანილი გულისხმობ ცენტრ ემპათიის მიერ გამოტანილ დიაგნოზებს, როგორიც არის ფსიქიატრიული, გასტროენტეროლოგიური და ნევროლოგიური დიაგნოზები არ არის სარწმუნო და უტყუარი. ეს დასკვნა წარედგინება სასამართლო შესაბამისი წესით და ბუნებრივია გაგრძელდება შემდგომ მსჯელობა საშიელის გადავადებასა და მისი შემდგომ მოხდისგან გათავისუფლებასთან დაკავშირებით სასამართლოში.
სამხარეულის ექსპერტიზის დასკვნის შინაარსი პერსონალურია და ის სასამართლოზე იქნება განხილული. ბრალდების მხარემ შუამდგომლობით მოსამართლეს უკვე მიმართა. დაცვის მხარე აცხადებს, რომ დასკვნის მომზადებისას ბიუროს ექსპერტებს არა მხოლოდ დოკუმენტები, არამედ პაციენტიც უნდა შეემოწმებინათ. ემპათიის დასკვნას, რომელიც სააკაშვილის გათავისუფლების საქმეში მათი მთავარი მტკიცებულებაა, სრულად ენდობა ექს-პრეზიდენტის ოჯახიც. ისაც მოვისმინე, იყო ძალიან ზედაპირული. Da, ძალიან არადამაჯერებელი, მარტო ის ხო არ არის ჯიშკარიანი, არა, მთელი ჯგუფი იყო ექიმების, რომლებსაც ძალიან კარგი რეპუტაცია ჰქონდათ. ეს დასკვნაო არისო არაკვალიფიციური, ანუ მოსამართლის მაგივრად მიიღო, ბატონმა რატიმ ბუში გადაწყვეტილება. ჩატარებული არის ფსიქიატრული და ნევროლოგიური ექსპერტიზა ისე, რომ არ არის ნანახი პაციენტი, ნუ მსგავსი რამ დედამიწაზე ფიზიკურად შეუძლებელი. ეს არის სპეკულაცია. დამოუკიდებელი ექსპერტი განმარტავს, რომ ექსპერტიზა დოკუმენტებით პრაქტიკაში აპრობირებული სწორი პროცედურაა. მაია ნიკოლაიშვილი ამბობს, რომ ადვოკატის განცხადების მიღმა ისეთივე სუბიექტური მიზნები დგას, როგორიც ემპათიის ხელმძღვანელის შემთხვევაში. სპეციალისტის თქმით, ცენტრის დასკვნა არც ფაქტებს და არგუმენტებს და არც ქვეყანაში მოქმედ სტანდარტებს არ ეფუძნება. ფანტაზიებზე აგებული, რომ გინდა ამ ადამიანს მოეხმარო და ყველაფერზე მიდიხარ და ყველაფერს კადრულობ. ეს არის პროფესიული მავნებლობა. ემპათია, რაც მას უნდა, სუფთა პროპაგანდისტული მეთოდებით მუშაობა და ზოგადად საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაცია, რომელშიც შედის ფრიმიშა, შედის ლობისტები, შედის აი ეს ხმაური, წამება, რადიოაქტიული ნივთიერებები, მოწამლები, რომელსაც საფუძველი არ აქვს. დამოუკიდებელი ექსპერტი ცენტრ ემპათია სხვა არასარწმუნო დასკვნებზე საუბრობს. ამბობს, რომ ორგანიზაცია მიზანმიმართულად აკეთებდა საეჭვო შეფასებებს ისეთ გახმაურებულ საქმეებზე, როგორიცაა თამარ ბაჩალიაშვილის და გიორგი შაქარაშვილის საქმეები. ორივე შემთხვევაში ემპათიას დასკვნა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. მარიამ ჯიშკარიანი საზოგადოებას არწმუნებდა, რომ გიორგი შაქარაშვილის ცხედარი წყალში მეორედ გადააგდეს და დღე ან დღენახევარი 21 წლის ფეხბურთელი ცოცხალი იყო. თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმეზე კი ემპათია ავითარებდა აზრს, რომ ახალგაზრდა პროგრამისტს იძულებით გაუკეთეს ინექცია და თვითმკვლელობის ინსცენირება მოაწყეს. ყველა ასეთი შეფასება საპარლამენტო უმრავლესობისთვის მყარი არგუმენტია, თქვან, რომ ემპათია მიხეილ სააკაშვილის საქმეშიც მიკერძოებულად მოქმედებს. ეს ემსახურება ერთადერთ მიზანს, როგორმე შეარყიონ სახელმწიფო ინსტიტუტები, თუმცა სახელმწიფო ამ ბრალდებას წამების არ მიიღებს და მიუღებელია ჩვენთვის ეს ნაბიჯები. ეს არის წითელი ხაზი, რომელიც არ უნდა გადაკვეთოს არც ერთმა სუბიექტმა. სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა არ მჭირდება იმისთვის, რომ ეჭვმეპარებოდეს ემპათიის დასკვნებში. სხვადასხვა მითქმას გავიხსენოთ ყველამ: შაქარაშვილის საქმე, ბაჩალიაშვილის საქმე გავიხსენოთ. არა მხოლოდ პროფესიული ეთიკის დარღვევა, არამედ ეს იყო პირდაპირ სიყალბის გავრცელება. ამიტომ თავისთავად ნდობა ამ ორგანიზაციის მიმართ ზოგადად არ მაქვს. მიხეილ სააკაშვილის სასჯელის გადავადების ან გათავისუფლების საქმეზე კი სასამართლო პროცესი გრძელდება. დღეს მორიგის ხდომა გაიმართა, რომელზეც ბრიტანელი ფსიქიატრი გამოკითხეს. მედიკოსი ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე სწორედ ემპათიას დასკვნაზე დაყრდნობით საუბრობდა. ბრალის დამძიმება ნიკა მელიასთვის, ბრალმდებლის როლში კი კვლავ გიორგი მუმლაძეა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობას უსურს. ამჯერად უპარტიო მუმლაძემ მელია ყოფილ პრემიერ გიორგი გახარიასთან თანამშრომლობის გამო გააკრიტიკა. სამოქალაქო სექტორიდან მოსულ კანდიდატს არ მოსწონს, რომ რეგიონების საკრებულოებში ნაციონალური მოძრაობა და გახარია საქართველოსთვის თანამშრომლობენ. პოპულისტური განცხადება, სადღეგრძელო ლოზუნგი, ასეთია ნიკა მელიას მხარდამჭერების მოკლე რეზიუმე გიორგი მუმლაძის განცხადებაზე. უპასუხოთ, მუმლაძის ბრალდება არც გახარიას პარტიას დაუტოვებია, რომელიც პოლიტიკური ჯგუფების კოალიციას კატეგორიულად უარყოფს და თანამშრომლობას მუნიციპალიტეტების ინტერესებით ხსნის. თუმცა გახარია მელიას ფიცის არც სამთო ოცნებაში, მართველი გუნდი ამბობს, მუმლაძის ბრალდება მათი ეჭვები, რომ ყოფილი პრემიერისა და სააკაშვილის პარტია თანამშრომლობენ, კიდევ უფრო გაამყარა. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე პოლიტიკური ურთიერთბრალდებების სალომე უერთაშულმა მოისმინა. სალომე, მოახდენს თუ არა ახალი ბრალდება გავლენას არჩევნების შედეგებზე ნაციონალურ მოძრაობაში? Ях თავმჯდომარეობის კანდიდატები, უფრო კონკრეტულად კი ნიკა მელიას ფლანგი, რომლის მიმართაც დღეს მთავარი ბრალდებები ისმოდა, დარწმუნებულია, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები არჩევნების შედეგებზე გავლენას ვერ მოახდენს. დღეს გიორგი მუმლაძემ ნიკა მელიას მიმართებით ახალი ბრალდება გააჟღერა და ის გიორგი გახარიას პარტიასთან ალიანსში დაადანაშაულა. უფრო კონკრეტულად, გიორგი მუმლაძე საუბრობდა მუნიციპალური არჩევნების შემდეგ საკრებულოებში ნაციონალური მოძრაობისა და გიორგი გახარიას პარტიის გაერთიანებას. დღეს ამ განცხადებას უპასუხეს როგორც ნაციონალურ მოძრაობაში, ასევე გიორგი გახარიას პარტიაში.
არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ნაციონალურ მოძრაობაში ბრალდებების ახალი ტალღა ჩნდება. ადრესატი კვლავ მოქმედი თავმჯდომარე ნიკა მელია. მისკენ კი ხელს კანდიდატი გიორგი მუმლაძე იშვერს. არაერთი ბრალდების შემდეგ ამჯერად მუმლაძე მელიას გიორგი გახარიასთან ალიანსში ადანაშაულებს. საუბარია მუნიციპალური არჩევნების შემდეგ დაკომპლექტებულ საკრებულოებზე, სადაც ნაციონალური მოძრაობა და პარტია საქართველოსთვის ერთობლივად თანამშრომლობენ. მუმლაძე ამტკიცებს, რომ ამ თანამშრომლობამ ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას მხარდამჭერები დაუკარგა. როდესაც საკრებულოებში უმრავლესობა მოიპოვა ნაციონალურ მოძრაობამ და გახარიას პარტიამ ერთობლივად, ან ნიკა მელიას გადაწყვეტილებით კოალიცია შეიქმნა. ეს არის ძალიან დიდი დარტყმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობისთვის. ეს ნიჰილიზმი, რომელიც ახლა არის დათესილი, გამოწვეულია მათ შორის იმით, რომ პირდაპირ გეუბნებით ჩვენ საკრებულოებში გაურიგდით გიორგი გახარიას. ამ ადამიანთან პოლიტიკური ალიანსის შესვლა პირდაპირ არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. იმას, რასაც გიორგი მომლაძე ანტისახელმწიფოებრივად და კოალიციად აღიქვამს ოპოზიციურ საკრებულოებში მოსახლეობის საჭიროებისთვის გაერთიანებას უწოდებენ. რუსთავში, სადაც საკრებულოს უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობა და გიორგი გახარიას პარტიის წარმომადგენლები შეადგენენ, ამტკიცებენ, რომ მათი ერთიანობა მხოლოდ მუნიციპალურ საქმიანობას ეხება და არა პოლიტიკურ ან პარტიულ ინტერესს. ეს კოალიცია კი არ არის, ეს არის ორი პარტიის შეთანხმება იმაზე, რომ მათი შეპირებები, რაც იყო არჩევნებში მოსახლეობის მიმართ, აი ამ ეს შეთანხმებები ჩვენი საერთო ყოფილიყო, საერთო შეხედულებებად გვექცია და ზუსტად აი ამ საერთო შეხედულებებზე და საერთო პრობლემების გადაჭრის გზებზე გვემუშავა. მრავალპარტიული საკრებულო გვაქვს დღეის მდგომარეობი წარმოდგენილი და ჯანსაღი მუშა პროცესია, როდესაც ქალაქის ინტერესების გათვალისწინებით ვერთიანდებით იმ მნიშვნელოვანი საკითხების გადასაწყვეტად, რაც ქალაქისთვის და მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ეს არ უნდა აღიქმებოდეს როგორც კოალიცია. ნაციონალური მოძრაობისა და გიორგი გახარიას პარტიის წარმომადგენლების გულწრფელობის არჯერა ქართულ ოცნებას. რუსთავის საკრებულოს წევრები ამბობენ, რომ ოპონენტების მხრიდან ქალაქის საჭიროებებზე აპელირება მხოლოდ არგუმენტია, ისიც სუსტი, რადგან მათი მტკიცებით ოპოზიცია ქალაქისთვის არაფერს აკეთებს. იმის საფარქვეშ, რომ თითქოს ქალაქის ინტერესები ამოძრავებთ, სინამდვილეში ამ პარტიების წარმომადგენლებმა რუსთავის საკრებულოში დაინაწილეს თანამდებობები. ქართული ოცნება არის პარტია, რომელსაც აქვს საკუთარი ღირებულებები და ამ ღირებულებებს ჩვენი პარტია არ გადაუხოს და მით უმეტეს არ შევა კოალიციაში და თანამშრომლობაში ისეთ პარტიებთან, რომელიც ამ წუთას წარმოდგენილია ჩვენთან და ესენი არიან ჩვეულებრივი მოღალატეები. რატომ მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ და გიორგი გახარიას პარტიამ მუნიციპალური არჩევნების შემდეგ საკრებულოებში გაერთიანების გადაწყვეტილება? დღეს დამატებითი განმარტებების გაკეთება საკითხზე პარტიის წევრებს მოუწიათ. ნიკა მელიას გარიგება გახარიასთან წარმოუდგენელი ამბავია. ამ საკითხით მანიპულირება დღეს, როდესაც ამდენი ხანია გასული და ერთი არ მოგვისმენია ჩვენ მაშინ კრიტიკა კი არა და საპირისპირო აზრი ამასთან დაკავშირებით, არ მგონია სწორი იყოს. ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო ნაციონალურ მოძრაობასთან რაიმე კოალიციის გაკეთება, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენთვის ასევე მიუღებელი და დაუშვებელი იყო, რომ საკრებულოებში საქმიანობა უბრალოდ გაჭედილიყო. ამიტომ დავაყენეთ ჩვენი კანდიდატურები თავმჯდომარეობაზე და ამიტომ შემდგომ მოხდა მათი მხრიდან მხარდაჭერა. გიორგი მუმლაძის ახალმა ბრალდებებმა საპარლამენტო უმრავლესობას დაუდასტურა ისე ჭვები, რაზეც აქამდე ხშირად საუბრობდნენ. დეპუტატები არც იმას გამორიცხავენ, რომ გიორგი გახარია და ნიკა მელია ერთმანეთს ჯერ კიდევ მაშინ გაურიგდნენ, როდესაც გახარიამ ქართული ოცნების დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. ყოველთვის საუბრობდით ამას, რომ სამწუხაროდ ხდებოდა ასეთ ტიპის ჯერ შიდა გარიგება და მეორე უკვე საჯაროდ გამოვიდა ეს გარიგება. როგორც აღმოჩნდა, გახარია როცა პრემიერი იყო ქართულ ოცნებაში, მაშინაც როგორც ჩანს გარკვეული გარიგებები ჰქონდა ამ ძალასთან. როდესაც შინაგანი პოლიტიკური მრწამსი გაქვს ისეთი რადიკალური, როგორიც აქვს ნაც მოძრაობას, მაშინ ბუნებრივად ერწმები. ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, ყველაფერს უკვე თავადვე ადასტურებენ და მათ შორის ეს ბოლო საკითხიც, რომელიც შეეხება ალიანს გახარიას პარტიასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, ესეც უკვე თავად ნაციონალურ მოძრაობამ დაადასტურა. ყოველგვარი ასეთი სახის ალიანსი ნაციონალურ მოძრაობას და გახარიას შორის აჩვენებს ერთ რამეს, თუ რა მიზეზები დგას და მოტივაცია დგას ამ პარტიის უკან. დაპირისპირება და ბრალდებები ერთმანეთის მიმართ ნაციონალურ მოძრაობაში თითქმის ორი თვეა გრძელდება, მას მერე რაც პარტიამ თავმჯდომარის არჩევნების ჩატარების გადაწყვეტილება მიიღო. ხვალ ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნები იწყება. საბოლოო შედეგები კი ცნობილი ორშაბათს გახდება.
Cartulma opoziției am ședea visahale obiectiv cu Eglis Parglev zgare, tați poa rusul interese bizgamt, arebeli, heli suplebis oponente, m-am gerat, Eurosapcio sa parlamentul asableis, meoret, arceulit, oniki, coxuzodes. Gheorghe Vașa, zeta națională, rimozroba, iziareben, ramdeni, media salur, gamocema și gaurcelebu, informația, robșesa zlua, coxi, rusul, da zoru, azemușa obdes. Camostili europeni, politicosi, sistema, ki actualuri, cartuli opoziției, stui smașem de gahtarat, cartulma delegația misarceva, smhari, da ucira. Cartuli oțne biseda, mokalaka, ebis deputate, im asamuzdat hutmet politico șorise aghmoșten problemat holandios hmamises. Tini Coxi braldebs ar gamokhmaurebia misi Twitteris gverze ki khshirat chextebit antirusul Ukrainis mkhardamjer gzaunilebs. Tini Coxis gamarjveba qelas ar gaxarebia, mat shoris sakartveloshi. Opoziției nazili, Eurosapcios Parlamentul Asambleis, prezidentis Moscovtan kavshirebze saubrobs. Როგორც სტრატეგია აღმაშენებელში განმარტავენ, შეფასებისას საგამოძიებო სტატიებზე დაყრდნობით მსჯელობენ და კოქს პირდაპირ რუსეთის გავლენის ქვეშ მყოფ ფიგურად მოიხსენიებენ. Მიუხედავად იმისა, რომ ჰოლანდიელი დეპუტატი სტრასბურგში ხმათა უმრავლესობით 175 ხმით აირჩიეს. რაოდენობა არ განსაზღვრავს ჭეშმარიტებას, იცით თქვენ. ამიტომ ჩვენ ვართ იმ 20%-ში, ვინც მხარია და უჭერ. დასავლეთში, საქართველოში, ბევრი სტატია შემხვედრია მისი გარკვეული სიმპათიებთან დაკავშირებით რუსეთზე. თქვენ ფიქრობთ, რომ მე შემიძლია ახლა მოგიტანოთ თქვენ ტინი კოქსის რუსეთთან კონტაქტის გადასტატიებისა და კონკრეტული მტკიცებულებებისა თ არის საკუთარ. Strategia აღმაშენებელი არა ერთადერთი პარტია, რომელიც კოქსის რეპუტაციაზე კითხვებს სვამს. ნაციონალური მოძრაობაც ამაზრზეა. ასე იყო 2020 წელსაც, როდესაც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია საქართველოს არჩევნების შესაფასებლად კოქსის ხელმძღვანელობით ჩამოვიდა. მაშინ პარტიამ არჩევნებზე პასუხისმგებლობა დაიწუნა, კოქს კი ბრალდებები წაუყენა. ადრესატის ნაცვლად ბრალდებებს იმდროინდელმა პრეზიდენტმა რიკ დაიმსმა უპასუხა და აღნიშნა, რომ შეფასება არა კოქსის, არამედ ორგანიზაციის პოზიცია იყო. თავდასხმა კი დაუსაბრელია. Budeplat miichnia. Naționalul Mozdraobași azri ar șeuțuliat. Tini Coxi is adamiani iqo, romelits tslidan tslamde, rodes 2008 tslis Rusetis agresiis shemdeg rezolutsiebs ro igebda pase Eurosapchos saparlamento asamblea, qoveltvis rusebis mkhares dgeboda khol. Is aris ultra memartsxene socialistur komunisturi partiis tsarmomadgeneli da akhedan gamomdinare ძალიან სპეციფიკური დამოკიდებულება ქონდა ყოველთვის ჩვენ პარტიას ასეთ ადამიანებთან დაკავშირებით. ტინი კოქსის რეპუტაციასთან კითხვები არ აქვს მართველ გუნდს. პარტიის თავმჯდომარემ სტრასბურგში ვიზიტის დროს მის კანდიდატურას პირადად დაუჭირა მხარი, ისევე როგორც დელეგაციაში მყოფი ოპოზიციის ერთმა ნაწილმა. უკვე თბილისში დაბრუნებულმა ირაკლი ყობახიძემ ქართული დელეგაციის გადაწყვეტილების გასამყარებლად შემდეგი არგუმენტი მოიყვანა. 80%-მა, 80-20-ზე გაიყო ხმები პროცენტულად, აქედან გამომდინარე ძალიან კარგად ჩანს, თუ რამდენად არის საფუძვლიანი ის ბრალდებები, რომლებიც ისმის ხან სააკაშვილის მხრიდან, ხან მისი მართული ტელევიზიების მხრიდან. ტინი კოქსის რეპუტაციაში არავის ეპარებოდა ეჭვი და სწორედ ეს არის თავარი მისისი, რადგანაც მას ჰქონდა 80%-იანი მხარდაჭერა. კოქსის მომხრეებისა და მოწინააღმდეგეებისგან განსხვავები სხვა აზრი აქვთ პარტიაში გირჩი მეტი თავისუფლებისთვის, ვისთვისაც ამოცემულობაში საუკეთესო გამოსავალი ქართული დელეგაციის მხრიდან შკენჭისყრისგან თავის შეკავება იქნებოდა. რა თქმა უნდა, როცა შენ ხარს უჭერ კანდიდატს, რომელიც, რა ვიცი, თუნდაც ვარაუდის დონეზე, მაგრამ რუსეთთან არის კავშირში, და არ უჭერ კანდიდატს ხარს, ეს რაღაც ბევრ კითხვებს აჩენს. ამიტომ თუ კანდიდატი ქართლოსნებისთვის ყოველთვის მიუღებელი იყო, მათ ადგილზე მეუბნებათ თავშეკავება. ქართულ ოცნებაში გადაწყვეტილებისას არსებული პრაქტიკით იხელმძღვანელეს, რომლის მიხედვითაც მოქმედ პრეზიდენტებს მეორე ვადით ირჩევენ. ამასთან განმარტავენ, თუ რატომ ვერ დაუჭერდნენ მხარს უკრაინელ კანდიდატს, რომელიც წინა რეზოლუციაში თბილისისთვის მიუღებელი ცვლილებების ავტორი იყო. ხელისუფლება ოპონენტებს რუსეთთან კავშირში მყოფი სხვა პრეზიდენტის მაგალითს ახსენებს. არსებობდა ესეთი ადამიანი, პედრო აგრამონი, სახალხო პარტიის წარმომადგენელი, რომელიც იყო ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. მათი მოკავშირე, მათი დამცველი. აი ამ აგრამონის განცხადებები მოიგონონ, როგორ უჭერდა იგი მათ მხარს, პედრო აგრამონი, და როგორ იქნა გაძევებული ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სტრუქტურებიდან. იმისათვის, რომ იგი აღმოჩნდა ჯაშუში რუსეთის ფედერაციის. უკრაინის წარმომადგენელი იყო ალტერნატიული
კანდიდატი, რომელიც პირდაპირ დაუპირისპირდა საქართველოს არათუ ხელისუფლებას, მთელ საზოგადოებას. Და დამატებები შეიტანა იმ რეზოლუციაში, რომელიც გვაუწყებდა, რომ საქართველოში თურმე არის ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები. Თქვენთან უკავშირებენ ყველაფერს, ეს ერთადერთი რამეს აჩვენებს, რომ ეს არის ტიპიური პროპაგანდა, რომელსაც ისინი ერთხელ ხელისუფლებაში ყოფნის დროს იყენებდნენ, ახლა ოპოზიციიდან არის პროპაგანდა ყველაფერზე, რაც მათ არ მოსწონთ, ყველაფერზე პირდაპირ მიაკრან იარლიყი პრორუსულისა, რაც აბსურდია. Tinikoxis რუსეთთან კავშირებს სტატიები მედიაში ერთ-ერთი რუსი ჯაშუშის ბრალდების საფუძველზე დაიწერა, რაც პრეზიდენტმა კოქსმა მალევე უარყო და აღნიშნა, რომ ეს ევროსაბჭოს დაზიანებისა და უკრაინის ომიდან ყურადღების გადატანის მცდელობა იყო. Ამასთან ტინიკოქსი ერთ-ერთია, ვინც რუსეთის ევროსაბჭოდან ხელმეორედ გარიცხვას დაუჭირა მხარი. Უკრაინის წინააღმდეგ 24 თებერვლის აგრესიის შემდეგ კი კრემლს ღიად აკრიტიკებს და სოციალურ ქსელში უკრაინის მხარდამჭერი გზავნილებით გამოირჩევა. Omis მეგობარი და მფრინავი თვალი უპილოტო საფრენი აპარატების პირველი მოდელები უკვე მზადაა და სატესტო ფრენებსაც ახორციელებს. Კამიკაძე და სადაზვერო დრონები, რომლის სერიულ წარმოებასაც ქართულ-პოლონური საწარმო რამდენიმე თვეში დაიწყებს, საქართველოს თავდაცვის ძალებს სხვადასხვა ტიპის ამოცანების შესრულებაში დაეხმარება. Მფრინავი თვალი სადაზვერო უპილოტო საფრენი აპარატია, რომელიც მძიმე მეტეოროლოგიური და რადიოელექტრონული ბრძოლის პირობებში რეალურ დროში ფარული დაკვირვებისა და მონაცემების ანალიზს უზრუნველყოფს, მათ შორის დღეღამის ნებისმიერ მონაცემებს. Რაც შეეხება ომის მეგობარს, ეს სხვადასხვა ტიპის კობინების მატარებელი კამიკაძე დრონია, რომელიც სამიზნის განადგურების მაღალი სიზუსტით გამოირჩევა. ომის მეგობარს ნატოს წევრი და არაწევრი ქვეყნების არმიები, ასევე სპეციალური ოპერაციის ძალები წლებია იყენებენ. საქართველოში დამზადებული უპილოტო საფრენი აპარატების პირველ სატესტო ფრენებს კი დღეს მთავრობის მეთაური თავდაცვის ძალების წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. სამხედრო მრეწველობის განვითარების მიზნით შიპს დელტა ვებსა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შორის გაფორმებულია ხელშეკრულებაც, რომელიც რეგიონ ში პირველი უპილოტო საფრენი აპარატების ტრენინგ ცენტრის გახსნასაც ითვალისწინებს. Სადაზვერო ტიპის უპილოტო აპარატი FlyEye და საბრძოლო კამიკაძე დრონი WarMate-ი ქართულ-პოლონური საწარმო უპილოტო საფრენი აპარატების წარმოებაზე იწყებს მუშაობას. FlyEye მძიმე მეტეოროლოგიურ და რადიოელექტრონული ბრძოლის პირობებში ყველა კლიმატურ ზონაში მაღალი სიზუსტის ამოცანების შესასრულებლად არის შექმნილი. ის ფარული დაკვირვების შესაძლებლობებს და სისტემაში მიღებული მონაცემების ანალიზს რეალურ დროში დღის ნებისმიერ მონაკვეთში უზრუნველყოფს. სადემონსტრაციო ფრენას კრწანისის სასროლეთზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, თავდაცვის და შინაგან საქმეთა მინისტრებთან, ასევე თავდაცვის ძალების წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. FlyEye სადაზვერო დრონი, რომელიც ჩვენ დელტავებში ვაწყობთ ამას, ეს 300 აპრილის თვეში უკვე დავიწყებთ მასიურ წარმოებას აღნიშნულ კომპანიასთან ერთად, ასევე ჩვენ დღეს გამოფენილი გვაქვს ის საშუალებები, სადაზვერო თუ სხვა საშუალებები, რომელიც თავდაცვის ძალებმა მიიღო 2022 წლის განმავლობაში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 22 წლის ბოლოს და 2023 წლის დასაწყისში ჩვენ დავდეთ შეიარაღების საშუალებების შესყიდვის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულებები. ეს საბრძოლო ბარაჟირებადი უპილოტო საფრენი აპარატი WarMate-ია. სხვადასხვა ტიპის ქობინების გამოყენებით აქვს დადასტურებული ეფექტიანობა და განადგურების მაღალი სიზუსტე. WarMate-ი პოლონეთის არმიაში, ასევე ნატოს წევრი სხვა და არაწევრი ქვეყნების შეიარაღებაშია. ეხა რა შეიძლება მის წარმოებას როდის ვიწყებთ ამ საქმეს? იგივე დროებში. იგივე დროებში. ჯამში წელიწადში 1000-1500 წელიწადში მოცულობა გვაქვს. ალენგარ საცდელი ფრენებისთვის საჭირო მოსამზადებელი პროცედურები პოლონელმა და ქართველმა სპეციალისტებმა ერთობლივად განახორციელეს. ალბათ შეგვიძლია. ეს არის საბრძოლო? ხო. ეხა დაფრინავს სადაზვერო.
და ასე ვთქვათ ეფექტური საშუალება რომელიც გამოიყენება როგორც სადაზვერო სათვალთვალო მიზნებისთვის ასევე მოწინააღმდეგის ცოცხალი ძალის ჯავშან ტექნიკის მობილური საშუალებების და რა თქმა უნდა სამეთაურო პუნქტების განადგურებისა და დაზიანების მიზნით. ქართულ-პოლონური საწარმო დელტა ვებე საქართველოში დელტას 100%-იანი წილობრივი მონაწილეობით შექმნილი კომპანიების დელტა ინტერნეიშნალისა და WB Electronics SA-ის მიერ დაფუძნდა. ის წელიწადში ასეულობით დრონის წარმოებას შეძლებს. ან რამდენიმე დიზაინში ნახავს ენერგიას და როგორ უშეფერი გამშვებია იმას? კი, გამშვებია და სამიზნეზე WB Electronics and Delta. WB Electronics-მა და Delta-მ საქართველოში ერთობლივი საერთაშორისო საწარმო დავაფუძნეთ და ვიწყებთ ქართული უპილოტო საფრენი აპარატების წარმოებას. FlyEye და საბრძოლო დანიშნულების WarMate-ი, ორივე არის პოლონური. ეს ჩვენთვისაც საინტერესო გამოცდილებაა, რადგან გვაქვს შესაძლებლობა განვავითაროთ ერთობლივი წარმოება და ჩვენი სერვისი შევთავაზოთ ქართულ ჯარს. Delta Web-სა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შორის გაფორმებულია ხელშეკრულებაც, რომელიც რეგიონში პირველი უპილოტო საფრენი აპარატების ტრენინგ ცენტრის გახსნას ითვალისწინებს. პროფესიონალი ინსტრუქტორები თავდაცვის ძალების შესაბამის პერსონალს გადაამზადებენ. ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია თავდაცვის ძალებს გაუწიოთ ტრენინგი. ასევე აღსანიშნავია, რომ აღნიშნულ საწარმოში დასაქმებული არის საქართველოს მოქალაქეები მხოლოდ და მხოლოდ. Da, polonul ecologebis harda cerit, tehnicuri harda cerit, mohteba, odhitul izganmolubași, reglamentul gatualistic nebuli, saserusul musahureba, da, asebe nebismieri, saremotul samușevic, atareba. Upilotul saprenii aparatebis sa demonstrațio prenișem de kwernis premier masewe, tauda cuista și nagan sakmeta ministreb Makcanisis ahal sasadiloși, cearis kaceptan ertat isadiles. Sădăm cartul ijaris taudatului sunarianului zgadzliere baze mușaubel partia Girci ahalgazrdeps cu au armii de antauis dahce o stavosops. Sulragat urmă zdat la arat biblioul organizația și gazauriane bulițoam de limb, hotelul sahuri hteba, mokmedic anonimimas, ciari de antauis suplex. Girci tulis romokala ke saul de bulucesit cu ekanas arunda im sahure bodez da ahal campania sa zgegmaus rom gazaua gaukundes. Israt Girci suicidule ba cu ekanis dat sua opoziției snațili se da cartul ijot snebistuis mașem de crats. Partia mjaris gantauis aride bisașoleba. Titkmis 50000 ახალგაზრდას მისცა, მთავრობამ თავდაცვის ახალი კოდექსი დაამტკიცა. ცნობების მიხედვით გირჩის რელიგიურ ორგანიზაციაში გაწევრიანება ახალგაზრდებისთვის სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავისარიდების გარანტი ვეღარ იქნება. დოკუმენტის თანახმად, რომელიც საგაზაფხულო სესიაზე უნდა დაამტკიცდეს, 23 წლამდე სტუდენტები 2025 წლის 1 იანვრიდან სწავლის პარალელურად სავალდებულო სამსახურსაც გაივლიან. Am carși șesului șem de xamhedro sam sahuri den tavi se ari de bagerki de ușesat rebelia. Ma șem de grat soi am deli ormut sa atlarat bibliur tavi suplebas moi poveps. Partia și am chice bendrom am gzit ormut sa atieta sam de adamiani jari de nuke da ixnes. Kirchele bi mokala keps am gerat ahali xavni lit mimar tavi de saval de bulo samhedro sam sahuris ga ukme bas moi tove. Solaș de mnaire mimar tule bi tabire. Rata marunda tavides mokala ke jarși saval de bulo cesit. Am შეკითხვაზე იაგო ხუჩია საკუთარი არგუმენტები აქვს. Ადამიანებს ჩარში მიათრევს ის ხალხი დიძულებით, ყარაულში, ისე რომ ვთქვათ, რომელსაც არც ერთ მათგან საკუთარი ოჯახის წევრი არ გაურშვია ჯარში. პარლამენტში 150 კაცი ვართ, არც ერთი კაცი არ არის, არც თვითონ ნამყოფი, არც საკუთარი ოჯახის წევრი არ ყავს გაშვებული. ნაცვლად მთავრობისა, რომელიც 10000 ლარს ითხოვს ჯარისგან დატოვებაში ამ ახალი კანონით და მანამდე 2000 ლარს ითხოვდა. Ჩვენ 50 ლარად ვაძლევდით ადამიანებს საშუალებას, რომ საკუთარი ცხოვრება არ დაანგრიათ. Თავური კრიტერიუმი, რითაც ადამიანები უნდა ირჩეოდნენ, ვინც ჯარში წავა და მართლა ქვეყანას დაიცავს, ეს უნდა იყოს, რომ მათი ნებით ხდებოდეს. ძალით დაცული ქვეყანა არ წარმოგვიდგენია. Ჩვენ ვაპირებთ, რომ კონდეს ჯერ საინფორმაციო კამპანია. Გირჩის ინიციატივას არ იზიარებს პარტია მოქალაქეების ლიდერი ალეკო ელისაშვილისთვის რეგიონული საფრთხეებიდან გამომდინარე სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება მიუღებელია. Მე არ ვიზიარებ გირჩის პოზიციას და ზოგადად არ ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ სავალდებულო სამხედრო გაწევა არ უნდა იყოს. Შევხედოთ რა რეგიონში ცხოვრობ, შევხედოთ რა ხდება ჩვენს გარშემო.
Kirchis religiul organizației gata evrei ne ba axal gazr de bistuis saval de bulo. Sam xedro sam saxuris gantavisari de bist garanti sul male vegarik ne ba. Sakartvelos mokmedi kanom de bulo bitsuevam del sam xedro sam saxushi gata eva gada uat de ba. Tu isari smugdom saxuri an stavlob sa suli eros asavlebelshi. Kirchis biblioori tavisuplebis egret ozebuli episkopos ebida sa suli eropire biki saval de bulo sam xedro sam saxuris gan agar gatavisuptebian. Mashi rodisat xelisuplebas rundaus rad gaus კონკრეტულ ნაბიჯებს და ახორციელებს რეფორმის თავდაცვის მარიონობის გასაძლიერებლად დაუშვებელია და ეს ვერ მოხდება რომ გარკვეულმა ჯგუფებმა რომლებიც ვიწრო პარტიულ ინტერესებს ახორციელებენ ხელი შეუშალონ სახელმწიფო პოლიტიკას ეს ინტერესები რაც ვიწრო პარტიული ინტერესები არის ეწინააღმდეგება ეროვნულ ინტერესებს კანონმდებლები თავდაცვის ახალ კოდექსზე საგაზაფხულო სესიაზე იმსჯელებენ. მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ ქვეყანაში, რომლის ტერიტორიებიც ოკუპირებულია, სავალდებულო სამხედრო სამსახურის არსებობა უფრო აუცილებელია. დეპუტატები ამბობენ, რომ კანონპროექტი თავდაცვის და სამხედროების საჭიროებებზეა მორგებული და მხარსაც დაუჭერენ. ჩემთვის გაუგებარია გირჩის პოზიცია, მაშინ როდესაც ჯერ არც საკომიტეტო მოსმენებზე, არც სამუშაო შეხვედრის ფარგლებში თავდაცვის კოდექსი არ განხილულა, არ იციან მისი რედაქციული ნაწილი, არ იციან შინაარსი დოკუმენტის და გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, შეიძლება დესტრუქციული და ვთქვათ, მოწოდებები, რომელიც არ ემსახურება ჩვენი ქვეყნის არც უსაფრთხოების, ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს და ემსახურება კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესებს. 2025 წლის 1 იანვრიდან 23 წლამდე სტუდენტები სწავლის პარალელურად სავალდებულო სამსახურსაც გაივლიან. 4 წლის განმავლობაში წელიწადში ერთი თვე ახალგაზრდების სურვილის შემთხვევაში სამხედრო ბაზებზე მოემზადებიან. რეგიონული სამინისტროს ნაცვლად სამხედრო სამსახურში გაწევას თავდაცვის უწყება განახორციელებს. ამისთვის რეგიონებში თავდაცვის ცენტრები აშენდება. პროექტისთვის 80 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. შედეგად ქვეყანას 100,000-ზე მეტი რეზერვისტი ეყოლება. უკრაინაში კი მძიმე ბრძოლები გრძელდება. რუსულ ავიაერიშებს დონეცკის ოლქში 6 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა 9 კი მძიმე დაიჭრა. გასული დღის განმავლობაში ოკუპანტებმა ოლქს 100-ზე მეტი სარაკეტო და საარტილერიო დარტყმა მიაყენეს. 77 ჯერ დაიბომბა ბახმუტიდან 10 კილომეტრში მდებარე სოლიდარი ქალაქ უგლედარის დაბომბვის შედეგად კი დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და ორი სკოლა. საოკუპაციო ძალებმა 500-მდე ჭურვი ისროლეს დნეპროპეტროვსკის ოლქში. სარაკეტო იერიშების შედეგად დაღუპულები და დაჭრილები არიან ხერსონის ოლქშიც. მოსკოვი მუქარას აგზელებს დასავლეთი კი უკრაინის შეერაღებას უგზავნის. გერმანიასთან და პოლონეთთან ერთად ქვეყანაში ლეოპარდების ტიპის ტანკების გაგზავნის გადაწყვეტილება კანადამაც მიიღო. უკრაინის ომის გამო რუსეთიდან სულ უფრო მეტი ოლიგარქი გარბის, კიდევ უფრო მეტს კი საერთაშორისო სანქციები შეეხო. რუსი მილიარდელები ახლა მთელი მსოფლიოს მასშტაბით საკუთარი კაპიტალის გადარჩენას ცდილობენ, თუმცა ამერიკულმა მედიამ რუსი ოლიგარქების დამალულ ქონებას ევროკავშირის ქვეყანაში მაინც მიაგნო. ჟურნალისტური გამოძიებით დადგინდა, რომ ათობით რუსი მილიარდელი ასეულობით მილიონ დოლარს კუნძულ კვიპროსზე ინახავს, მათ შორის არიან რუსული იარაღის მწარმოებელი იგორ კესაევი და ალუმინის მაგნატი ოლეგ დერიბასკა. Როგორც აღმოჩნდა ქონებასთან ერთად ოლიგარქებმა კვიპროსის მოქალაქეობაც იყიდეს, ახლა კი ევროკავშირის წევრი ქვეყნის პასპორტით საეჭვო გზით ნაშოვნი მილიარდობით დოლარის გათეთრებას ცდილობენ. მეგა იახტები და მდიდრული სასახლეები პუტინთან დაახლოებული რუსი ბიზნესმენები თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. ამ დრომდე კი კვიპროსის ხელისუფლება სანქცირებული ოლიგარქებისთვის მხოლოდ თანხის მცირე ნაწილი აქვს გაყინული. ეს იმ დროს, როდესაც ჟურნალისტური გამოძიებით აღმოჩენილია, რომ კვიპროსში რუსებმა მხოლოდ გასულ წელს 6 მილიარდი დოლარის კაპიტალი შეიტანეს. Როგორ და სად მალავენ ფულს რუსი ოლიგარქები? კითხვამ საერთაშორისო ჟურნალისტთა საგამოძიებო ჯგუფი კვიპროსამდე მიიყვანა. დასავლური მედია წერს, რომ ევროკავშირის ქვეყანა, რომელიც წარსულში მითიური ღმერთების ბრძოლის ადგილად ითვლებოდა, ახლა რუსი ოლიგარქების სათამაშო მოედნად იქცა. ქვიშიანი პლაჟებით და მდიდარი ისტორიით ცნობილ კუნძულზე რუსი მილიარდერების დამალულ ქონებას მიაგნეს. აღმოჩნდა, რომ მდიდარი რუსები კვიპროსში კაპიტალს უკვე ათეულობით წელია აგროვებენ. მოსკოვიდან ლიმასოლში ჩასაფრენად კი მათ სულ რაღაც 3 საათი სჭირდებათ. ისინი ეძებდნენ საგადასახადო თავშესაფრებს და ჩვენი დროს გადასახადის ძალიან დაბალი განაკვეთი ჰქონდა. გაუმჭვირვალე საბანკო სისტემა და კორუფციული გარიგებები გახდა მთავარი მიზეზი, რის გამოც კვიპროსი რუსი მილიარდერების თავშესაბრად იქცა. ქვეყანაში, რომლის მოსახლეობა 1 მილიონს არ აღემატება, საბანკო დეპოზიტების 30% რუსეთის მოქალაქეებზე მოდიოდა.
თქვენ შეგიძლიათ გახსნათ კომპანია ბევრი შეკითხვის გარეშე, რაც იმას ნიშნავს, რომ ფული ჩადოთ, ისე რომ არ დაგჭირდეთ იმის თქმა, ვინ ხართ და საიდან მოდის ეს ფული. Rusuli Simditris, მოსაზიდად კვიპროსში 2013 წლიდან ამოქმედა პროგრამა სახელწოდებით მოქალაქეობა ინვესტიციით, რამაც ოლიგარქებს ხელფეხი გაუხსნა მთელი ევროკავშირის მასშტაბით. Ამ პროგრამის ფარგლებში ნებისმიერ უცხოელს, რომელიც ქვეყანაში 2 მილიონ ევროზე მეტ ინვესტიციას განახორციელებდა, ავტომატურად ეძლეოდა კვიპროსის, ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნის პასპორტი. Realurat, ისინი ყიდულობდნენ ღია კარს ევროპის 27 ქვეყანაში. 2013 წლიდან 2020 წლამდე კვიპროსმა გასცა 7000 ეგრეთ წოდებული ოქროს პასპორტი, რომელთაგან თითქმის ნახევარი რუსეთის მოქალაქეებს გადაეცა. Მე ამას თავიდანვე ვეწინააღმდეგებოდი, რადგან ამ პროგრამით ჩვენ არაერთ კრიმინალს ევროპის კარი გავუღეთ. Ჟურნალისტური გამოძიებით დადგენილია სუმცირე 10 ოლიგარქი, რომელთაც კვიპროსში ოქროს პასპორტები მიიღეს. Მათ შორის არიან რუსული იარაღის მწარმოებელი ქარხნის აქციონერი იგორ კესაევი, რუსეთის უმსხვილესი აეროპორტის გამგეობის თავმჯდომარე, მილიარდერი ალექსანდრ პინომარენკო და ალუმინის მაგნატი ოლეგ დერიპასკა. Ყველა მათგანი ამერიკის და ევროკავშირის მიერ სანქცირებულთა სიაშია შეყვანილი. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ინფორმაციით, რუსი ოლიგარქები კვიპროს ხშირად იყენებენ მესამე ქვეყანაში შავი ფულის გათეთრებისა და საეჭვო ინვესტიციებისთვის კანონიერი სახის მისაცემად. პუტინთან დაახლოებული ოლიგარქი ოლეგ დერიპასკაც ერთ-ერთია, ვინც კვიპროსში დაფუძნებული კომპანია შეერთებულ შტატებში ფულის დაბანდებისთვის გამოიყენა, თუმცა რუსი მილიარდერის მცდელობა ვაშინგტონმა აღკვეთა. სამუშაო ჯგუფმა გამოავლინა ფულის გამთეთრებლების და ფასილიტატორების ქსელი, რომლებიც დაეხმარნენ ოლეგ დერიპასკას უძრავი ქონების დამალვაში ვაშინგტონსა და მანჰეტენში. ფული ჩაიდო ხელოვნების ნიმუშებში, სხვადასხვა ბიზნესში, მათ შორის მუსიკალურ სტუდიაში ბევერლი ჰილზე. კვიპროსის მთავრობა ირწმუნება, რომ სანქცირებული ოლიგარქების პასპორტები გაუქმების პროცესშია და უკვე გაყინა 105 მილიონი ევროს რუსული დეპოზიტები. ეს რიცხვი მხოლოდ მცირე ნაწილია კვიპროსში გასულ წელს განხორციელებული 5 მილიარდ ევროზე მეტი რუსული დეპოზიტებიდან. 10-მდე ადამიანის მიმართ გამოიცა შემაკავებელი ზომები, ხოლო მინისტრთა საბჭომ მათი პასპორტების გაუქმების პროცესი დაიწყო. თუმცა ახლა კონკრეტული გვარების და სის მოწოდება არ შემიძლია. დიდრული აპარტამენტები, მეგა იახტები და ძვირადღირებული მაღაზიები. კვიპროსში რუსეთის მოქალაქეები მდიდრულად ცხოვრებას განაგრძობენ. კვიპროსის მთავრობას კი ჯერაც არ აქვს პასუხი კითხვაზე, კრემლთან დაახლოებული რომელი ოლიგარქის კაპიტალი გაყინა, ან აპირებს თუ არა რუსული ფულის სრულად შეზღუდვას ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Ოცნება USAID-ის პასუხის მოლოდინში მართულ გუნდს აინტერესებს მოახდენს თუ არა რეაგირებას ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო მათ მიერ დაფინანსებული პროექტ პროლოგის ხელმძღვანელის პოლიტიკურ განცხადებაზე. Ოცნება ინგა თოდრიას სოციალურ ქსელში დაწერილ სტატუს ხელისუფლების სრულებისკენ მოწოდება თახიქობს. სახელისუფლებო პარტია მიიჩნევს, რომ გავლენიანი ამერიკული ორგანიზაცია უფრო მეტ ყურადღებას უნდა იჩენდეს, როდესაც მის მიერ დაფინანსებული პროექტი პოლიტიკურად მიკერძოებულია და მართლმსაჯულების რეფორმაში ღიადერება. თუმცა ასე ართულის ოპოზიცია ცია ოცნების კითხვები კი დღეს USAID-მაც და პროლოგმაც უპასუხოდ დატოვეს. Მე იმედი მაქვს, რომ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა დაინტერესდება ამ განცხადებით და მიიღებენ კიდეც შესაბამის ზომებს. ირაკლი კობახიძის განცხადების ადრესატი USAID-ის პროექტ პროლოგის ხელმძღვანელობა, მართველი პარტიის თავმჯდომარე ორგანიზაციისგან ელოდება დაინტერესდებიან თუ არა მათივე წარმომადგენლის სუბიექტური პოზიციებით. საუბარია ინგა თოდრიას მიერ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ ერთ-ერთ სტატუსზე, რომელშიც ის ბოლო 10 წლის პოლიტიკურ პროცესებს რამდენიმე წინადადებით დაჯამებს და მიაჩნია, რომ ოლიგარქის მართველობის შემდეგ დეოლიგარქიზაციის დრო მოვიდა. ქართულმა ოცნებამ პროექტის ხელმძღვანელის მოადგილის განცხადება პოლიტიკურ მიკერძოებულობასთან ერთად ხელისუფლების ცვლილების პირდაპირ მოწოდება დაღიქვა და აინტერესებთ მოახდენს თუ არა ამერიკული ორგანიზაცია რეაგირებას. პირდაპირ უკვე არის სკანდალური განცხადება. მე წლების მანძილზე მუშაობდი საერთაშორისო ორგანიზაციაში და ვიცი თუ როგორია სტანდარტი, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებში, ასევე ნებისმიერ უცხოურ ორგანიზაციაში. ზაციაში ნებისმიერ თანამშრომელს, მეთუმეტეს მაღალი რანგის თანამშრომელს მოეთხოვება პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, ასე არ თქონდა დარწმუნებული არ USAID-ის შემთხვევაში, თუმცა ხედავთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტის ხელმძღვანელის მოადგილე აკეთებს არამარტო პოლიტიკურად მიგერძოებულ განცხადებას, არამედ აქვს პირდაპირი მოწოდება ხელისუფლების სრულებისკენ. ინგა თოდრიას პოზიციებთან დაკავშირებით პროლოგის წარმომადგენლები საჯარო განმარტებაზე უარს ამბობენ, შეკითხვებს არ პასუხობს არც თავად თოდრია.
خالخیز زالک ایسب ساوبروبس پرولوگیس خانزخان لوبیست پیردات اینگا تودریس میزنف صدق آوشی رفسه سازوگا دوبرو مدرو باشی اتس خده برم قپلی موسا مرتلیس خانزخان لوبی چطره بولی رپورم بیت موی بابا میخیل ساکشول مدام اسم گند مخیلی سپل باشی قپنیس درس ساسا مرتلوزه کنترولی میزانی ارت سامجرد چه چولیلا تا پرولوگی ایسب ستیلوب سیستمازه ناتسیونالوری مدرو بیس گاولینی ساخت گنس پونه بریوی اروساریز آشکارات ساجارود هراسام تارو გამოხატული პოლიტიკური გემოვნება კონკრეტული სუბიექტების პოლიტიკური სუბიექტების მიმართ ამ შემთხვევაში ნაცმოძრაობის რადიკალური ოპოზიციის მიმართ დროებით მაინც რაღაცა გადაიყვანონ სხვა პოზიციაზე ნაციონალური მოძრაობისთვის მართველი პარტიის და საპარლამენტო უმრავლესობის წევრების შეფასებები მიკერძოებულია სხვა ოპოზიციურ პარტიებში ქართულ ოცნებასა და ხალხის ძალას ნაწილობრივ ეთანხმებიან საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვთ ესეთი პოლიტიკა რომ მათ რიგებში დასაქმებულ ადამიანებს შეიძლება არ უკრძალავენ მაგრამ არ არის ხოლმე მათი მხრიდან მოწონებული როდესაც ისინი რამე პოლიტიკურ პოზიციას გამოთქვამენ ვერაფერ ტრაგიკულს მე ქალბატონის განცხადებაში ვერ ვხედავ მისი დასჯის თუ არ დასჯის საქმე არის USAID-ის გადასაწყვეტი. ახლა გაახსენდათ ნაციონალურ მოძრაობაში ყოფილი მოსამართლე. ეს მურუსვიძეს ჩინჩალაძე უკაცრავად რა პერიოდში მოღვაწეობდნენ. და კითხები მათ მიმართ რატო არ ჩდება. მიკერძოებული პოზიციის გარდა მართველი პარტიისთვის ინგა თოდრიას განცხადებები ანტისახელმწიფოებრივიცაა. ქართულ ოცნებაში ამბობენ რომ სხვა შემთხვევაში შესაძლოა არც გაემახვილებინათ მსგავ შეფასებაზე ყურადღება, თუმცა ახლა რეაგირება აუცილებელი იყო, რადგან თოდრია ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვან ორგანიზაციას წარმოადგენს. პოლიტიკური ნეიტრალიტეტის დაცვისკენ დღეს მესამე სექტორს პარლამენტის თავმჯდომარემაც მოუწოდა. პოლიტიკური ნეიტრალიტეტი ეს არის ამოსავალი ყოველგვარი თანამშრომლობის, ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის და რომ მოუწოდოთ ყველას რომ იყოს პოლიტიკურად ნეიტრალური. სასამართლოს აქვს უფრო და ბევრად მაღალი ნდობა ვიდრე აქვს მაგალითად არასამთავრობო სექტორს. როდესაც ჩვენ ხედავთ პირდაპირ ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს და მიკერძოებულ პოზიციას, შეუძლებელია ცხადია ესეთი ადამიანი იყოს ნეიტრალური და იცავდეს ობიექტურობის პრინციპს. ჩვენ გვაქვს არა ობიექტურ ინტერესებთან საქმე, არამედ პირდაპირ პოლიტიკურ სუბიექტურ ინტერესებთან, რაც დაუშვებელი არის, როდესაც ჩვენ რეფორმებზე ან განვითარებაზე ვსაუბრობთ. ვის რა ინტერესი და მიზანი აქვს ქართულ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით ვრცელ წერილში განმარტეს ხალხის ძალის წარმომადგენლებმა? საზოგადოებრივ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ სასამართლოზე ორგანიზებულ შეტევას და მის დისკრედიტაციას ცდილობენ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ბოლო წლებში სისტემაში განხორციელებულ რეფორმებსაც იხსენებენ და უკვირთ საელჩოსთან დაკავშირებული ორგანიზაციების პოზიცია, რომლებმაც ჯერ თავად შეცვალეს სისტემა, დღეს კი მიზანმიმართულად აკრიტიკებენ მას. თითქმის სამჯერ გაზრდილი ეკონომიკური მაჩვენებელი ნაცვლად შემცირებისა გაეროს ეკონომიკური ანგარიშის თანახმად წელს საქართველოს ეკონომიკა ნაცვლად წინა ანგარიში ნავარაუდევი 4.4%-ისა თითქმის 11%-ით იზრდება. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ რეგიონში 2023 წელს ეკონომიკური ზრდა მოსალოდნელზე ნაკლებად შემცირდება, თუმცა ეს არ ეხება საქართველოს. მთავრობის ეკონომიკური გუნდი ამბობს, რომ ქვეყნის საფინანსო რეიტინგები გაუმჯობესებულია საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის პროგნოზებშიც. საქართველო მოწინავია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით როგორც რეგიონის, ასევე ევროპის ქვეყნებს შორის, ხოლო გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ლიდერია. სოფლიოში არსებული გამოწვევების მიუხედავად ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველო რეგიონში მოწინავე პოზიციას ინარჩუნებს. ეკონომიკურ მდგომარეობასა და პერსპექტივებზე ახალი ანგარიში გაერომ გამოაქვეყნა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით 2022 წელს საქართველოს ეკონომიკა 4.4%-ის ნაცვლად 10.8%-ით იზრდება. დოკუმენტში წერია, რომ 2023 წლის ეკონომიკური ზრდა 5.2%-ი იქნება. იმ ფონზე, როცა წინა პროგნოზი 4% იყო. ყოველივეზე მოაღნიშნული მათ შორის განპირობებულია იმ ახალი შესაძლებლობების ეფექტიანად გამოყენებით, რაც საქართველოს მთავრობა იყენებს და ასევე იმ ნაბიჯებით და იმ გონივრული ეკონომიკური პოლიტიკით, რაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს. იქნება ეს მცირე და საშუალო ბიზნესის კონკურენტუნარიანობის მხარდაჭერა, ტურიზმის სტიმულირება, მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები ტების განხორციელება თუ სტრუქტურული ეკონომიკური რეფორმების კუთხით გადადგმული ნაბიჯები. აღმასრულებელ ხელისუფლებაში მაღალ მაჩვენებლებს სწორი ეკონომიკური პოლიტიკით ხსნიან. ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ საქართველოს ეკონომიკური პერსპექტივა მყარია, მოლოდინები კი პოზიტიური.
საბერტო ფონდის პროგნოზზე უფრო უკეთესია ბოლოს გამოქვეყნებული მსოფლიო ბანკის პროგნოზი და კიდევ უფრო უკეთესი არის გაიროს პროგნოზი, რაც მიანიშნებს, რაც მომენტ დრო გადის, უფრო ნათელი და ცხადი წარმოდგენა ექნება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ საქართველოს ეკონომიკური პერსპექტივა არის მყარი, არის ძლიერი. საქართველოს შეუძლია გაცილებით უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდაშეთავაზოს მსოფლიოს და აჩვენოს, რომ შეგვიძლია კარგად განვითარდეთ მაღალი ეკონომიკური ზრდით, დასაქმების კარგი მაჩვენებლის ჩამოყალიბებით და უმუშევრობის შემცირებით. ექსპერტების შეფასებით გაეროს მონაცემები მიუთითებს, რომ საქართველოს ეკონომიკური პოტენციალი სწორად არის ათვისებული. სპეციალისტების განცხადებით, გლობალური გამოწვევების ფონზე ქვეყნის ეკონომიკა პოზიტიურად ფასდება, რაც დამაიმედებელი პროგნოზის გაკეთების საშუალებას იძლევა. ეს არის გაცილებით მაღალი შეფასება ჩვენი პერსპექტივის, ვიდრე თქვა სავალუტო ფონდს ჰქონდა ან მსოფლიო ბანკს ოქტომბერ-ნოემბერში. მნიშვნელოვანი რითი არის, რომ თუ მაგალითად ჩარშან იგივე გაეროს პროგნოზი ჩვენ 4% ან ის დაუნდა ქონოდა, ჩვენ გავედით ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე. წელს გაზრდილი წინასწარი პროგნოზის პირობებში ეს იძლევა იმის დაშვების ძალიან მაღალ ალბათობას, რომ წელსაც გვექნება მაღალი ზრდა. საქართველოს ეკონომიკა უფრო წონადი ხდება მსოფლიოში და შრომის საერთაშორისო დანაწილებაში უფრო დიდ და სერიოზულ როლს ასრულებს. ამას მიუთითებს ისეთი მსხვილი საერთაშორისო ინფრასტრუქტურული პროექტების რეალიზაცია, როგორც არის მაგალითად შავ ზღვაზე წყალქვეშა მაღალძაბრის ელექტროსადენის მშენებლობის განზრახულობის დეკლარაცია, ანაკლის პორტის მშენებლობის მსაუბრის გამოხატულება. გაეროს ანგარიშში წერია, რომ 2022 წელს გლობალურ ეკონომიკაზე იმოქმედა არაერთმა ფაქტორმა, მათ შორის იყო COVID-19-ის პანდემია, უკრაინაში ომი და თანამდები კრიზისები. გურამიშვილის 70 ნომერში მდებარე კორპუსზე შვილიშვილის მიერი დახატული ბებია ქუჩის ხელოვნების გლობალურ კონკურსზე მოხდა პორტრეტი, სახელად ოლიჩკა, ერთდროულად ორი ომისა და მათი მონაწილის ისტორიას გადმოსცემს. ოლიჩკა ბებო, საქართველოში ჰოლოდომორის დროს გამოიქცა ჩვენი ქვეყნიდან კი ახალგაზრდა უკრაინელი ქალი, მეორე მსოფლიო ომში გაიწვიეს. იბრძოლა ომის ბოლომდე, კვლავ დაბრუნდა საქართველოში და ოჯახი შექმნა. ბებია შვილიშვილმა რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის პერიოდში დახატა. ნინა ხურცლავამ ნახაც, რომელიც ახლასაცხოვრებელ კორპუსს ამშვენებს, ომისა და გადარჩენის ძალა უწოდა. ახლა უკრაინული წარმოშობის ქართველი ბებიის ნახატი გამარჯვების მოლოდინშია. ქუჩის მხატვრების საუკეთესო ნამუშევარი ჟიურიმ 5 დღეში მსოფლიოს 100 საუკეთესოდან უნდა შეარჩიოს. ძველ საბჭოთა კავშირის დროინდელ ნაცრისფერ შენობაზე ფერად ნახატს უამრავი ადამიანი ამჩნევს და უყურებს. ჭრელი ფერების გარდა ყურადღებას ნამუშევრის ისტორიაც იპყრობს. ხუთსართულიანი კორპუსის კედელზე გამოსახული გოგონა უკრაინელი ოლიჩკაა, რომელმაც ჰოლოდომორის დროს 12 წლის ასაკში მშობლები დაკარგა. 18 წლის იყო, როდესაც მეორე მსოფლიო ომში წავიდა და ფრონტზე 4 წელი იბრძოდა. ოლიჩკას ისტორია ახალგაზრდა მხატვრის ინსპირაცია გახდა. ძლიერი და მებრძოლი ქალი, რომელიც კედელზე ზუსტად 8 დღეში დახატა, ნინა ხურცილავას ბებია. თვითონ ოლიჩკა ყვებოდა ხოლმე, რომ ოს ხვავდით, იმისგან კურს ვაკეთებდითო და იმპულს ჭამდითო. ძამწარე იყო ეს პური, მაგრამ სხვა გზა არ გქონდა და მაინც ჭამდითო. ესე გადავრჩითო, ამბობდა. აი ეს რკოები, რაც გურგვინში ჩაუხატა, ეს გადარჩენის სიმბოლო არის. 18 წლის ასაკში საქართველოს ში ჩამოვიდა, აქვე მანამდე დასახლებულ ნათესავებთან დასახლდა და ამბობდა, რომ საქართველოში პური მეგულებოდაო და ამ იმედით ჩამოვედი. აი ზუსტად ეს პურის თავთავები, რომელიც ჩაუხატე გვირგვინში, არის ის იმედის სიმბოლო, რა იმედითაც ოლიჩკა ჩამოვიდა საქართველოში. იმედის და გადარჩენის ძალა. ეს ის მთავარი იდეაა, რომელსაც ნამუშევარი ატარებს. ნახატის თითოეულ დეტალს სხვადასხვა დატვირთვა აქვს. ქალი მზით ხელშია გამოსახული, რაც ახალი სიცოცხლის დასაწყისია. ლურჯი ცა და ოქროს გვირგვინი უკრაინის, წითელი ორნამენტები და თეთრი კაბაკი საქართველოს სიმბოლოა. ცხოვრების ბოლომდე ოლიჩკა ამ უბანში, აი ამ კედლიდან 100 მეტრის მოშორებით ცხოვრობდა. ფესტივალმა რამოდენიმე კედელი შემომთავაზა თავიდან, რა თქმა უნდა, ეგრევე ეს კედელი ავარჩია, იმიტომ რომ მე და ჩემმა ძმამ მთელი ბავშვობა გავატარეთ ამ უბანში და ბევრი ძალიან კარგი მოგონება მაკავშირებს საქართველოსთან და აქ ხარობა ძალიან მიყვარს.
იმ ადრესს ვიცოდი უკვე რა უნდა დამხატა ამ კედელზე უფრო სწორედ ვინ კუჩის მხატვრობით 15 წელია გატაცებულია, თუმცა მხატვრის ნამუშევარი გლობალურ კონკურსში პირველად მონაწილეობს. ოლიჩკა Street Art City-ის ფინალისტთა სიაში მოხვდა. სკალს კონკურსში პირველად ვიღებ მონაწილეობას და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ წარვადგინო ჩემი ქვეყანა Street Art-ის ასპარეზზე, რაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა, მეტი мотиваცია მქონდეს, რომ შევქნა უფრო მეტი ნამუშევარი. ნამუშევარი, რომელიც გურამიშვილის გამზირზე არც ერთი გამრავლების ყურადღების მიღმა არ რჩება, ქუჩის მხატვრობის მოძრაობის ნიკოს ფარგლებში შესრულდა. აქ მხატვრები მხოლოდ ერთი თავისუფლების იდეით ერთიანდებიან. პროექტის ფარგლებში 5 წლის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით 150 ნამუშევარი შეიქმნა. ერთ-ერთი ბოლო ქუჩის მხატვარ დანტეს სუხიშვილებია. Nico are ქართველი ხელოვანების გაერთიანება, რომელიც ზრუნავს საქართველოში street art-ის განვითარებაზე და საქართველოში ხელოვანების დახმარებაზე. ნინას ნამუშევარი არის წარდგენილი კონკურსზე. Street Art City-ს არის ესეთი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ბევრ სხვადასხვა ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს, სადაც ადამიანებს თვითონ შეუძლიათ ატვირთონ ის street art-ი, რაც არსებობს მათ გარშემო და წარმოიდგინეთ აპლიკაციაში რუკაზე ჯდება უკვე ეს ფოტოები და ნებისმიერ მსურველს შეუძლია მივიდეს და დაათვალიეროს. წელს 100 მურალი იყო შერჩეული და ამას მურალში მოხდით, რაც რავი, დაუჯერებელი არის ჩემთვის. გამარჯვებულის გამოცხადებამდე 5 დღე დარჩა. საუკეთესო ნამუშევრების სიაში წელს 30 ქვეყნიდან 100 ნამუშევარია წარდგენილი. საქართველოდან კი ერთადერთი ოლიჩკა. ხმის მიცემა ნებისმიერი მსურველისთვის აპლიკაციის საშუალებით არის შესაძლებელი. მსოფლიოს ქვეყნებს შორის საქართველოს გამარჯვება კი ქუჩის მხატვრებისთვის მთავარი მოტივაციაა. ასეთი იყო დღევანდელი დღე 27 იანვარი და კურიერი 9 საათზე დარჩით. რუსთავიორზე რამდენიმე წუთში ყველაზე გემრიელი გადაცემა შეპ გეიმი დაიწყება. მე კიდღე სამით ვასრულებ მუშაობას და ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.